აღმშვიდობისაც მადლობთ, რომ გიყურებთ. დღევანდელ გადაცემას დავიწყებთ ჩართვით საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგაბძიო სამსახურიდან, სადაც ამ წუთებში ნათია სუხიაშვილის საგანგებო ბრიფინგი იმართება. ჩარა, ჩვენ ველოდება დიდი ოდენობით საბიუჯეტო თანხების მითვისება გაფლანგვისა და განსაკუთრებით დიდი ოდენობით უკანონო შემოსავლების ლეგალიზაციის ფულის გათეთრების ფაქტებზე გამოტანილია დადგენილება ქალაქ თბილისის მერის გიორგი უგულავას ბრალდების შესახებ, რის საფუძველზეც იგი 23 თებერვალს 2 საათზე დაბარებულია საგამოძიებო ორგანოში ბრალდების წაყენებისა და მის მიმართ სხვა საგამოძიებო მოქმედებების ჩატარების მიზნით. Правдеба მოიცავს ორ დამოუკიდებელ ეპიზოდს. პირველ ეპიზოდთან დაკავშირებით შეგვიძლია განვაცხადოთ, რომ გამოძიების პროცესში მოპოვებულ მტკიცებულებებზე დაყრდნობით ფაქტობრივად გახსნილია იმჟამინდელი ხელისუფლების მიერ ტელეკომპანია იმედის ხელში ჩაგდების დანაშაულებრივი სქემა და უტყუარად დადასტურებულია, რომ მისი განხორციელების ერთ-ერთი მთავარი მონაწილე სწორედ გიორგი უგულავა იყო. Кердзот, 2008 წლის მდგომარეობით ШПС ტელეიმედის საკონტროლო წილის მფლობელი იყო ჯოზეფ კეი, რომელსაც იმ დროისთვის ტელეკომპანიის ფუნქციონირებისათვის დახარჯული ჰქონდა 10 მილიონი ამერიკული დოლარი. ხელისუფლების სახელით ჯოზეფ კეის დაუკავშირდა თავდაცვის ყოფილი მინისტრი დავით კეზერაშვილი, შეხვდა და პირდაპირი მუქარით დაიყოლია ტელეიმედის დათმობაზე. Ერთადერთი პირობით, რომ მას გიორგი უგულავა აუნაზღაურებდა მის მიერ გაწეული 10 მილიონი ამერიკული დოლარის ოდენობის ხარჯებს. გიორგი უგულავას მითითებით, ჯოზეფ კეინ თავისი წილი გადასცა დავით კეზერაშვილის კონტროლს დაქვემდებარებულ პანამაში რეგისტრირებულ კომპანია ბორდექს ლიმიტედს, ხოლო თანხის გადახდა განხორციელდა შემდეგი გეგმის მიხედვით. გიორგი უგულავა მოელაპარაკა შეპესე ახალი რიყეს მესაკუთრეებს, რომ მათ მიერ 2006 წელს 7 მილიონ ამერიკულ დოლარად შეძენილ რიყის ტერიტორიას მერია ვითომ და 17 მილიონ ამერიკულ დოლარად უკან გამოისყიდდა. სინამდვილეში კი 10 მილიონი ამერიკული დოლარი ჯოზეფ კეისათვის გადასაცემად იყო განკუთვნილი. ქალაქის მერიამ 2008 წლის 29 დეკემბერს ქალაქ თბილისის მთავრობის სახელით გამოსცა დადგენილება, რომლის საფუძველზეც თბილისის მერიის მიერ დაფუძნებული ძველი ქალაქის რეაბილიტაციისა და განვითარების ფონდიდან რიყის ტერიტორიის უკან გამოსყიდვის მიზნით შპს ახალ რიყეს გადაერიცხა 17 მილიონი ამერიკული დოლარი. ამის შემდეგ შპს ახალი რიყის ხელმძღვანელობასა და ჯოზეფ კეის კომპანიას Black Brown Limited შორის გაფორმდა ფიქციური ხელშეკრულება, რომლის საფუძველზეც შეპესე ახალი რიყის საბანკო ანგარიშებიდან ჯოზეფ კეის კომპანიის საბანკო ანგარიშზე გადაირიცხა 8,811,189 ამერიკული დოლარი. ანუ ტელეკომპანია იმედი მისაკუთრებული იქნა ბიუჯეტის კუთვნილი თანხების მითვისებისა და შემდგომი გათეთრების გზებით. მეორე ეპიზოდი ეხება საბიუჯეტო თანხებით პოლიტიკური პარტია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის საქმიანობის თვალთმაქსულ დაფინანსებას, რომლის ორგანიზატორიც ასევე გახლდათ ქალაქ თბილისის მერი გიორგი უგულავა. მისი დავალებით 2009 წლის 31 დეკემბერს შპს თბილისის ჯგუფში ერთიანი ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებისათვის ფულის დარიგების მიზნით სპეციალურად შეიქმნა საზოგადოებასთან ურთიერთობის განყოფილება, სადაც ფიქციურად გაფორმდა 764 აქტივისტი, ეგრეთ წოდებული ნაციონალური მოძრაობის კოორდინატორი. უმეტესობა სამსამსახურში არც ერთი დღე არ უმუშავია და ეწეოდა პარტიულ საქმიანობას, თუმცა მათ ხელფასის სახით დედაქალაქის ბიუჯეტისათვის განკუთვნილი ასიგნებებიდან მიღებული აქვთ 4,180,728 ლარი. ქალაქ თბილისის მერი გიგი უგულავა პასუხისგებაში მიცემულია შესაბამისი მუხლებით და მიმდინარეობს გამოძიება. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ეს იყო ჩართვა საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურიდან. მოკლედ გავიმეორებ იმას, რაზეც ნათია სუხიაშვილმა ისაუბრა, ხო 23 თებერვალს თბილისის მერი გიგი უგულავა დაბარებულია პროკურატურაში, სადაც მას ბრალს წაუყენებენ საბიუჯეტო თანხების მითვისების და არამიზნობრივი თანხის ბრალდებით. გიგი უგულავა მხილებულია ორ ეპიზოდში, ასეთია საქართველოს ფინანსთა სამინისტროს განცხადება. პირველი მათგანი ეხება ტელეკომპანია იმედის ხელში ჩაგდების სქემას, რომლის მიხედვითაც
საბიუჯეტო სახსრები გადაერიცხა ჯოზეფ კეის, რომელმაც ვითომდაც შეისყიდა ეს ტელეკომპანია, $10 მილიონ, აქ საუბარი არის სწორედ იმ ეპიზოდზე, როდესაც კომპანია ახალმა რიყემ ჯერ შეისყიდა თბილისის მერიისგან რიყის ტერიტორია, შემდეგ კი უკან დაუბრუნა თბილისის მერიას 10 მილიონად მეტ ფასად და მეორე ეპიზოდი ასევე ეხება საბიუჯეტო თანხების გაფლანგვის და უკანონო ხარჯვის სქემას. ამ შემთხვევაში საუბარია ეროვნული მოძრაობის აქტივისტთა დაფინანსებაზე. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის ინფორმაციით, სულ თბილისის მერის ინიციატივით თბილისის მერიის დაქვემდებარებულ სხვადასხვა სამსახურებში დასაქმებული იყო 764 აქტივისტი, რომლებიც 2009 წლიდან, რომლებმაც 2009 წლის შემდეგ ხელფასის სახით მიიღეს 4 მილიონი ლარი დაახლოებით, მიუხედავად იმისა, რომ მათი სამსახურში გაფორმება ფიქტიურ ხასიათს ატარებდა და ისინი არც ერთი დღე ამ სამსახურებში არ მუშაობდნენ. გიგი უგულავა ხვალ არის დაბარებული მთავარ პროკურატურაში და მას ბრალს წაუყენებენ სწორედ ამ ორი მუხლით. რაც შეეხება უშუალოდ ჩვენს გადაცემას, გადაცემის პირველი სტუმარი ხმება ფილოსოფოსი ზაზა ფირალიშვილი. ჩვენ მასთან ერთად ვისაუბრებთ მიმდინარე კვირაზე. ეს კვირა საკმაოდ მნიშვნელოვანი მოვლენებით დახუნძლული აღმოჩნდა, თუ შეიძლება ითქვას, ზაზა ფირალიშვილი მატრიცაში. სამშვიდობოა საბაგომ ზაზა, დიდი მადლობა მოგზანებისთვის. მე მგონი პირდაპირ ესე ფინანსთა სამინისტრომ თემა გამოგვიგზავნა სასაუბროდ. გიგი უგულავას ბრალს ოფიციალურად წაუყენებენ ხალხ მთელი კვირის განმავლობაში. გიგი უგულავა მთელი კვირა არ უკვე დიდი ხანია გრძელდება მისი და პროკურატურის ეს თქვა ურთიერთ დაპირისპირება, ის არ ცხადდება დაკითხვებზე, აცხადებს, ვის ძალიან მოუსმენელი ადამიანია და პროკურატურა იქით უნდა ეწვიოს მას, რაღაც მუჰამედის და მთის ამბავია. ახლა ალბათ როგორ ჩანს მოუწევს თბილისის მერს გამოცხადება. როგორ ჩანს და ამბავი საკმაოდ მძიმე არის. მე ამაში ნამდვილად არ დავინახავდი რაიმე მხოლოდ სამართლიანობის აღდგენაზე არ ვისაუბრებდი ამ შემთხვევაში და არ ვისაუბრებდი იმაზე, რომ აი ბოლოს და ბოლოსი მოხდა ისაც უნდა მოხდარიყო. პირველში შეიძლება უადგილოდ მოეჩვენოს ვინმე, მაინც ვიტყოდი, რომ ეს არის არჩეული მერი ქალაქისა და თავისუფლად ტრაგიკულია ქვეყნისათვის, როდესაც მისი დედაქალაქის არჩეული მერი აღმოჩნდება აი ესეთ მდგომარეობაში, ამ მდგომარეობაში აღმოჩნდა ბატონი. თუმცა ნუ დავარგოთ თქვა, თუ დანიშნულობის პრეზუმციას, ის ჯერ ვიტყოდ ბრალს წაუყენებენ, თუმცა გასამართლებელი არ არის შესაძლებელი. რა თქმა უნდა, რა შესაძლოა არც დამტკიცდეს, ხო ეს თქვა. ეს თავისთავად ძალზე ცუდი არის, თუნდაც ის ფაქტი, რომ მას ბრალს წაუყენებენ. ეჭვის დონეზე, ეჭვის დონეზე და კეისრის ძოლი ეჭვებს მაღლა უნდა იდგეს. რა თქმა უნდა, ყოველ შემთხვევაში აი ესეთ ეჭვებს მაღლა, როგორც მას მის მიმართ არსებობს. ზოგადად იცით აი ამ დაპატიმრებებისა და შურის გების თუ სამართლებრივი დევნის საკითხზე ვიტყოდი, რომ მიხოთ იმის რომ საზოგადოებაში არსებობს უკმაყოფილება აი ამ ტემპით, აი ამ სამართლიანობის აღდგენის ტემპით, მე ვიტყოდი, რომ ტემპი არის ოპტიმალური. სრულიად ოპტიმალური ტემპი არის, იმიტომ რომ არ შეიძლება სამართლიანობის აღდგენა იქცეს შურისგებად. თუმცა ოპტიმალური ტემპის რაღაცასთან შედარებაში წარმოშობა ოპტიმალური არის. საკმარისია ხელისუფლება მე ხო თქვა დააჩქაროს პროცესები. საკმარისია ხელისუფლება დაადგეს აი იმ გზასაგზასაც დაადგა ნაციონალური ხელისუფლება 2003-2004 წლებში, ხო 2005 წელს, როდესაც იჭერდნენ ადამიანებს და შემდეგ ვიგებდით, გვიან ვიგებდით, რომ ისინი თურმე გამოუშვიათ იმის გამო, რომ ბრალი არ დაუმტკიცეს, მაგრამ ამის შესახებ არ გაუცხადებდნენ, არაცხადებდნენ და ბოდიშსაც არ უხდიდნენ ადამიანებს, ხომ? ეს სამართლის აღდგენა, როგორც კი იქცევა შურისგებად, იქ ყველა ბრალეულისთან ერთად უბრალოდა და არ დანაშაულის არმატარებელი ადამიანი შეიძლება აღმოჩნდეს ძალზე მძიმე მდგომარეობაში. ამდენად ყოველთვის ჯობია ხოლმე ამ დროს შეანელო პროცესი, ვიდრე ხელი შეუწყობ ნებების გაღვივებას. თუმცა ნებები ზუსტად იმიტომაც გვივდება, ესეთია დასკვნა ყოველ შემთხვევაში, როგორც ჩანს, ზუსტად ამ ტემპის გამო ბევრი ადამიანი სულ უფრო ხშირად ისმის ხომ, რომ ბევრი ადამიანი ამბობს, თუ პროკურატურა გაანაგზოს მუშაობას იმ ტემპით, რასაც მუშაობს, ისინი თავის ხელში აიღებენ სამართლის აღსრულებას. ამ რაღაცა საფრთხეები გამოჩნდა ფასადზე. ტემპი მხოლოდ გაჭიანურებას არ გულისხმობს, რა თქმა უნდა, ხო? ტემპი გულისხმობს იმასაც, რომ სამართალი აღდგეს ოპტიმალურ იმ ოპტიმალური ვარიანტით, იმ ოპტიმალური სახით, რასაც შეიძლება აღდგეს. ისე რომ არ დაზიანდეს ჩვენი საზოგადოებრივი სხეული. ისე რომ ჩვენ საზოგადოებრივ სხეულში არ გაჩნდეს არასასურველი ინერცია რევოლუციისა, თუნდაც აი ჩვენ შეიძლება აი ახლა დღეს პოსტფაქტუმ გადავზავდოთ ის რაც მოხდა 1 ოქტომბერს ახალ ქართულ რევოლუციად.
Вакцина халкатуле улице. Траставишься вот. Секретарь сюда могу идти, а с меня гони, а мы сюда утмуди тарает. Куда я работаю, ко? Там где-то а утсле белиарис рома. А из раз это что мы вакцина то октомберс. Нам что добьяна чего солит хелис клуба ромелис. Нам усад. Умра видано ша улиекс. Чадени. Халкисмимада ромелмат. Мы шегли байт кос. Парализе. Кола перегагета сами что то чуни са сгодо привидали бист. Парализе бы мухтари ко. Сабинеру там мухтар парализе буду пирикить, а сгоду бы мы мазали мы гайку здесь все это я цитало без дами уходил. Тут вот тихо. А это кое-что мы утром и на хлеб с кроме чая дина у Амрави дана шаул. Хону певри у Амрави хорал си бастори си тва. Си певри дана шаул чая дина. Арчено без дина. Чем усмел дит кот картули от не без аромат гнатари тари каста и кико саубари. Ара кот минда сарчено процессе. У промета тихо дана шаул бриви режимис тамарц хебазе. Хо эсти ко эсти. Эшчанда. Эхла меори варианты у кого ари из раз дрез гокс хо карко у нас майнс минич не брал а стана схоребат кохабитация за турат саму даур котамас майнс ари сами сутело бас эс и то есть карко у ари уло бас моду если тут кот фито терминология штуки если не ариан дамна шауе би туки кот машин ратом у нас вита нам шолот матан ратом у нас виме гопрунт матан ратом у нас хунес матан тана схор а есть проблема тки бэх смена терминологии урдоне за тут и читай хм на ара се ам шет хоши вот как Сами дитро коллектив да нашел уже саубари, а сейчас либо саубари ром, тель национальный мозжоба, рогу сесети да наш да нашел я визда, когда мы сейчас видим на их нас, да, потом мы были да, через да, что тель да, сейчас мы дальше не, и карьем конкретно ли да нашел я, а че хеба кохабитация, смотрите, сейчас это мы сейчас гамма схват, рогу из туро райс мы там еще да солите смогу отсек, что мы без квадрили нам с неба ста, да, че либо че нам еще гави котком, мы первое кохабитация, а мы табзе. Чего не истории, чего не политику и школы, сами там замесь мисло, год смотрело бы им сором. Утрет сапили спиро идеологии, сада политику и курсы сконе залема. И та нам шомлон, как не с интересе бы сатуис, а га мама ведрос, только вы медам нашау, я рисом или не политику, чтобы все зажили их нас. А это арарис, ту ли формула, и цит убрал, ну гадавзи там, а сом или гадца политику и зали, сайте, тоталур моспобат. Ану революция ну когда узнал. А то знаешь, да, бат, дарс мне было раз такое, знаете, харсу черти, мы инициатива, особо не смогли с парламентом уравнять с обезган, эрдгори амнистии, чем мог, а затем, кое сашвало да, кве да доне бзета на шоу лебат. А вот селеба, так он мемес мисе, национальный мадзо обез сухрили амизгамо, то есть нишна сой сене адгилев зеда сакам венебс каргавен, каргавен кадреб сом лебец ахтиво техмаре буден мацлевиз гамалу башихом, мема дитаглен дитнацу сахе, а экзалеба, на сахам чего сам сахурши, но окупна, магам ну раз и замехла, ан унда дождили икнас, если сама крыльская карма да было бит, ан амнистия ребули унда икнас. Ховар, ховар, если машин да там мы подкуда, национальный мозг обещаем это возле базы, у пропарту амнистия зе, но мы из гулис можем подкуда, амнистия арщи хва президент, мог мы дан опел парламент из цевры, министры, из министры с молодым, зану авции от тонны подкуда, да у пром мета да мне еще ехал, со сами стера со национальным мозгом оба итхус. И читай, талент не ликнул машин. Лагатная от моих гаутцев посухим, а дамья не в самом лице отгрузе чхороб ден да отгрузе и танден ему самотлубас, у самотлубас ком, мы передат чем интуалит на хрям за пульс, мали мадлери вообще за лебло бисару, момите я мовла, за котло за ним беори сопли сада, мы наха и су самотлуба разкте буда и, мы наха ту а дамья не би, угора мугит ге буден ука, на чумат гела параке буден, танк тхов ден ар мои хедору, мар вигатцем ар шемат осушен гела параке би, ан тку отсад гатц, а гатц сам мои паре буден да и кидан. Кем он не будет нравиться, да, совсем не хлеб. А мы с хубигаться конкретно, так вот цели вдать гилебся. Амнистия гулисов сима, что мы варьеры, пима да мне не стану шелус. Ты на царьеры, пса, мы с кутой да нашелус. Да, сулят бунебривище дегит. Цихе шиар вакзаны мы ямас. Митро, мы смешно, а стия да мне не бишелю, а сак мод бевни агмуштен, да, им сгаме уре барац. Сакатулоши мухтар, одесац, Европа шпилу отгзе, там соплюши, мы оле отгзе гадаве, гаведит, патим рибиса одену битара, а мы сгаме уре нам дуатар шеерли бар. Это дети сажили раз с пеймат воды. Парис хутит ли хоть сегодня где было сахмусил сам сахмусил купился. Это дети сажили. А мы тебя царгаму хато. Эти да я сулет гауге бари икне ба убрало адамиани сатуис. Туки залиан беври дагро да тука те сети адамиани. Залиан беври се хаде сети термини а рома се тазусте ба чирде ба маграм. Сак марисат беври раса сарунан нишно дес тука те амшин тхуаши. Шесат злова е когда изобразил, что разъезд, когда мы обдумали, мы смогли хреаровать национальную риму от зрабы, с другой политику, рицалиска, самартлебащим, тлиянобащим. И это, мы первые тарбихи не будем, мы хреару гадаздили.
რამდენიმე მიზეზის გამო. ჯერ ერთი ეს რევოლუციის ინერცია ისეთი არის, რომ ყოველ ერთ დამნაშავეზე მოდის ხოლმე უკანონოდ და უსამართლო დასჯილი სამი დამნაშავე და ეს ჩვენ ვიცით უკვე 2204 წლების შემდეგ. არა, მე გულისხმობ თქვა იგივე მოდელს, როგორც თქვა პოსტსაბჭოთა სიმწეში, თქვა მე ქვეყანაში აიგზალა კომუნისტური პარტიის მოხმარებლები. მე არ მომბეკა დაჭერებს, დახვრეტებს, გილოტინის დაყენებას თქვა თავისუფლების მოედანზე. მესმის. Да, მეორე მიზეზი ჩემთვის არანაკლებ მნიშვნელოვანი არის, იცით, რომ ну, პრინციპში, მაგათი ცოტა ისეთი გზლათ უნდა აღწევო ხლეს და მეს მისო ნაციონალურ მოძრაობაში ძალიან ბევრი პიროვნების მიმართ არსებობს პრობლემა და კითხვის ნიშნები და ეჭვები და ასე შემდეგ პირდაპირ ბრალდებები და ასე შემდეგ ასე შემდეგ, მაგრამ ამ მოძრაობის სრული აღწევა ჩვენ მოგვიტანს იმას, რომ სახელმწიფოში რეალურად აღმოჩნდება ერთადერთი სრულფასოვანი პოლიტიკური ძალა, მმართველი პოლიტიკური ძალა. ანუ კლავ ერთპარტიულ მმართველობას მივიღებთ. რა მოგვიტანა ჩვენ ეს 9 წელი? მეორე მხრივ არის, ვთქვათ, ნაციონალური მოძრაობა არსებული ფორმით. შეგიძლიათ განიხილოთ, როგორც მმართველი პარტიის რაღაც ანუ ანტაგონისტი არის თავისთავად ხარ, მაგრამ ალტერნატივა, ანუ ისევ ალტერნატივა ისეთი. პრაქტიკულად ისევ ერთპარტიული გვაქვს მაინც. რა თქმა უნდა, როგორც ალტერნატივა ის სამწუხაროდ ისეთი ინერცია შენარჩუნა ნაციონალურ მოძრაობაში. ჯერ კიდევ სააკაშვილის პოლიტიკური მეთოდოლოგია ბატონობს იქ, ისევ პოლიტიკურ ბლეფზე წასვლაზე ხა 19 აპრილია სხვა რამზეა. ეს სხვა რაფერია თუ არა პოლიტიკური ბლეფი. რამდენ გულისმო ნაციონალური მოძრაობის ინფორმით არსებობა რა ფორმითაც დღეს არის, ან არ არსებობდა ერთპარტიულობას გამდენად. ძალიან კარგად მესმის, მაგრამ მეღვაოთ ამისა, ჩვენ დღეს სხვა ოპონენტი არ გაგვაჩნია. ხელოვნურად ოპონენტს ვერ შეგვიძლია. როგორ უნდა შეგვანთ ხელოვნურად ეს ოპონენტი. დარწმუნებული ვარ, რომ საკმარისი იქნება ნაციონალური მოძრაობიდან ნაციონალური მოძრაობა უკან პლანზე გადაწიოს. Ну თავისი 10-ოდე ლიდერი ახლა პირობითად მოვაფე ხარგვარების ასახელება არ მინდა, რომ ეს ვიტყვი, რომ რაღაცა პროცესები წავალ თვითონ ნაციონალურ მოძრაობაში და საქართველოს ოცნებაში და ანუ ჩვენი პოლიტიკური ცხოვრება რაღაც ახალ კონფიგურაციას შეიძენს. გადალაგდება რაღაცა ძალები. ზოგი იქით გადაინაცვლებს, ზოგი აქეთ გადმოინაცვლებს, იცით და რაღაცეები გამოიკვეთება. უფრო ბუნებრივი კონსტელაცია მიიღება პოლიტიკური ცხოვრებისა. დღეს არაბუნებრივი წონასწორობაში ვართ. სიტუაციას, პოლიტიკურ სიტუაციას საწონასწორებს არა ორი ალტერნატიული პოლიტიკური ძალა, არამედ ერთ-ერთი პოლიტიკური ძალის კეთილინება, რომ არ მოსყოს მეორე. თორე მე ხალ დამიჯერეთ, შურიზიების გზნობა იმდენად ძლიერია საზოგადოებაში, რომ მიუშვეს ადამიანების მეორე პოლიტიკური ძალა მართლა ვერ იარჩევს. ხვალე გაგიგებენ შენ ქვეყნის შიგნით, რომ აგზავნო ნაციონალური მოძრაობა. ქვეყნის მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა გაგიგებს მაგას. ოზო სტალინური ტრადიციებიდან მოდივარ ხა კაცბრდან იმასაც და ის რომ ოპონენტი ხელისუფლების არ უნდა არსებობდეს ძალიან ბევრი ძალიან მიდა 19 აპრილის აქციაზე ვისაუბროთ ცოტა ხანი თუმცა ჯერ რეკლამა გვაქვს ეთერში სულ 2 წუთი გავა ზაზაფერალიშვილი ფილოსოფოსი ამატრის ეს მომარი რეკლამის შემდეგ პირაპირში დავრუნდებით დავრუნდით პირდაპირ ეთერში ზაზაფირალიშვილი ფილოსოფოსი ამატრის სტუმარი პატუზაზო 19 აპრილის აქცია. დღეს პრემიერ-მინისტრის თხოვის კომენტარი ამ აქციასთან დაკავშირებით, რას ისახავს მიზნების აქცია და ეს ბიზნესმენების პასუხი ასეთი იყო, ეს მოსახლეობის გახალისებას და მათ გაღიმებას ისახავს მიზნად. თქვენ ესე არასერიოზულად მიგაჩნიათ ეს აქცია? ყობა დავითაშვილის კომენტარი იყო, რომ ისინი რევანშისტვის გადატრიალებისთვის ემზადებიან. ორი უკიდურესი პოლუსი გვაქვს თვით კოალიციაში. ეცეთ, მე არ გამომიცხავ, რომ სხვადასხვა სცენარები კონდეთ თვლილი ხა ნაციონალურ მოძრაობაში. ერთი სხვა ეს არის, როგორც ახანაც თქვი, პოლიტიკური ბლეფი, რომ შენ მეტოქე შეაშინო, რომ აი მე კუნთები მაგს დამკუნთებს ავათამაშებ და ანუ მობილიზებას მოახდე მთელი ძალებისა, რაც მე გამაჩნია ქვეყანაში, ნუ ეს ძნელი წამოსადგენია. თუმცა მეორე სხვა არის იგივე პროვოკაციის საშუალება და ხა ახლა უდანაშაულობის პრეზუმცია ახსენეთ, მაგრამ ახლა ეჭვი არ არის ხო და ბრალის დადება და კი ბატონო, შენ მე სულიფლებო მაგ ეჭვი გამოთქვა, რომ შეიძლება რაღაცა პროვოკაცია მომზადდეს და ნუ დაგვაიწყდება, რომ დანიშნული თარიღი იმისი აქციისა ექცევა სოვიეთ იმშოვლეთში, როდესაც პრეზიდენტ შეუძლია მთავრობის დათხოვნა, საპარლამენტის დათხოვნა. ანუ ეს რაღაც გარკვეულწილად შანტაჟის ფორმა აქვს ამას. კი, რა თქმა უნდა, შანტაჟის ფორმა აქვს და ახლა მეხოთ იმისა, რომ პრეზიდენტი გვპირდება, რომ მე პარლამენტს და ეს ახალ არჩევნებს არ გამოვაცხადებ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Ну, გულახდილად გითხრათ ამ ჯერამი ამ გაცხადებისა.
Да, за молодые ликни было, которые мы могли с вами это определять за провокацией, их вигаться да и чего, сами вигаться гайлаху, сами вигаться мозговцы, могли с дачами президента, пока мы отсюда, что Марталия Масарундо, да, могла мы джули были вахта, чекнули или ситуации из гамов, которые мы сгада сарчина, то есть эти нам иди гада. А все равно, фикру к маницу, был сценар сам уже, бен, национальный мудрый, шигнита, кацагевия, потом бизнес ганцхадеба, и мазе мы быть и тепс, რომ ის მშვიდად არის, მაგრამ ამავე დროს დარწმუნებული ვარ, რომ ეს ქართული ოცნებაც ემზადება მსგავსი პროვოკაციების თავიდან ასაცილებლად. Ერთ-ერთი მთავარი საკითხი, რომელიც ვთქვა 19 აპრილის დაანონსებამ გამოიწვია, ეს თემა ადრესი ყო რა თქმა უნდა ქანხელვის საკითხი, მაგრამ ახლა კიდევ უფრო აქტუალური გახდა და მithmet იმაზე რაზეც თქვენ საუბრობდით. იმ პირობებში, როდესაც როგორც თქვენ ამბობთ, ნაციონალური მოძრაობა არის პარტია, რომელსაც ფართო დასაყრდენი ეს თქვა საზოგადოებაში არ აქვს, მიუხედავად ამისა მუდმივად მიდის საუბარი იმაზე, რომ გარკვეულწილად რაღაც ეგრეთ წოდებულ ეჯენდას, ანუ თემატიკას ნაციონალური მოძრაობა კარნახობს დღეს მოსახლეობას და მართლ პარტიასაც მოჩვენებს. ხო, ანუ მუდმივ რეჟიმში საინფორმაციო პოლიტიკის თვალსაზრისით ბევრად უფრო აქტიურია ნაციონალური მოძრაობა, ბევრად უფრო პასიურია ქართული ოცნება და უფრო პასუხად მუშაობს ქართული ოცნება, ვიდრე თქვა რაღაც ინიციატორად გამოდის. არის ეს ეს ნაციონალური მოძრაობისათვის დამახასიათებელი სტილი არის, ზოგადად ეს სააკაშვილის დამახასიათებელი სტილია, მუდმივი საინფორმაციო ტერორი მოსახლეობისათვის. საინფორმაციო დაძაბულობაში იყო ყველა მოსახლეობისა. ახლა დეწილა ჩვენი ჟურნალისტიკაც სწოდავს ხოლმე, როდესაც არსებობს საკმარისი საბაბი თუ არ არსებობს საკმარისი საბაბი, აყვებიან ხოლმე თავის დამონებულად, ბავშვებად აყვებიან ხოლმე. აი ჩვენ ცხავზე ვარ და ნაციონალური მოძრაობის ვიყავ. ეს შემოთავაზებული რიტმს აყვება ხოლმე ყველა. ეს მეხუთ ამისა, როგორც თქვენ ბრძანეთ, ეს ნაციონალური მოძრაობა ამისთან ყურადღებას დღეს არ იმსახურებს, ხო? გასწივით მე ყურადღებას იმსახურებს, თქვათ იგივე ქართული ოცნება თუნდაც და თუნდაც ის საპარლამენტო პროცესები და ზოგადად რა ხდება ქვეყნის მეურნეობაში, ეკონომიკასაც გულისხმობს და ასე შემდეგ. ან ადგილობრივ მმართველობაში რა ხდება, განათლებაში რა ხდება, კულტურაში რა ხდება და ასე შემდეგ. ეს უნიშნულოვანეს რაღაცებია, მე შეიძლება აღმოჩნდეს რამდენიმე თვის შემდეგ, რომ ჩვენ უყურადღებოდ მივატოვეთ რაღაცა პრობლემები და ეს პრობლემები დავხვდა წინ. ეს აყოლილები აი ამ აზრს, ბძოლის აზრს აყოლილები და აი ამ ფეგუთის გულში მოხდა. თუმცა ეს გაგრძელდება მანამ, სანამ თქვა ერთხელ და სამუდამოდ არ გაიკვირო, სანამ ეს თქვა მოდი ეს დავარქვა საფრთხე თუ შესაძლებლობა ნაციონალური მოძრაობის მობრუნებისა, თქვა ის აი ამ დაცემულობაში. აი ეს ხელობაში ძალზე დიდი არის შიში იმის, რომ ნაციონალური მოძრაობა არ დაბრუნდეს ხელისუფლების სათავეში, მით უმეტეს მაშინ, როდესაც მისი ლიდერი ჯერ კიდევ მიხეილ სააკაშვილი არის, ხო? სამწუხაროდ ნაციონალური მოძრაობის ლიდერები ნაკლებად იაზრებენ თუ რამდენად მიუღებლები არიან ქართული საზოგადოებისათვის. ეს არის მათი ტრაგედია, პიროვნული ტრაგედია არის. კარგად მესმის ახლა იმ ადამიანებისა, რომლებსაც გამოცდილი აქვს საერთო სახალხო სიყვარული 2003-2004 წლებში, როდესაც ეს ასობით და ათასობით შეყვარებული ქალბატონი თუ ვაჟბატონი მათ მეთმაიცის რა სიტყვები ხელისგულზე ატარებდნენ. ხელისგულზე ატარებდნენ და იქ სოფლებში ტიროდნენ მოხუცი ქალები და ამის შემდეგ უცბად საყოველთაო ზიზღის გარემოცვაში ამოშენ. რა თქმა უნდა, ახლა ახალგაზრდა ხალხისათვის ძნელი ასაღიარებელია, რომ მისი სიტუაცია ქვეყანაში, მისი და მისადმი დამოკიდებულება ადამიანებისა საკმაოდ ძიმეა და მათ უჭირთ გაიაზრონ თუ რა მდგომარეობაში ამოჩნდნენ დღეს. და მეთუმეტეს უჭირთ იმის გააზრება, რომ დრო არის ისინი წავიდნენ ქართული პოლიტიკიდან. დროებით მაინც წავიდნენ. საკუთარ ესე იგი ცოტა ხნით მაინც გაათავისუფლონ ჩვენი საინფორმაციო სივრცე საკუთარი პერსონებისაგან. პრინციპში მათ რეალურად რომ მიუდგეთ, თქვა თუ დავაკვირდებით, მართალია ისინი საინფორმაციო სივრცეს, ნუ ერთგვარად რაღაც ბომბარდირებას ახდენენ საინფორმაციო სივრცეს, თუმცა თემატურად ძალიან მწირია, თქვა ნაციონალური მოძრაობის პრეტენზიები. რასაც თქვენ საუბრობთ, თქვა, ნუ ეკონომიკასთან დაკავშირებით ვანო მერაბიშვილის განცხადებები, რომლებიც არასერიოზული იყო თავიდანვე და არასერიოზულადაც ჩაიარა, რომ რაღაც ქვეყნა ამაში კრიზისია და ლამის არის დავიღუპეთ. ეს თემა მოკვდა. თქვა განათლებაზე არანაირი საუბარი არ მიდის, არანაირი საუბარი არ მიდის არც კულტურაზე, არც ნაციონალურ. ერთადერთი თემა, რომელზეც ისინი მუდმივად აპელირებენ, ეს არის საგარეო პოლიტიკა და დასავლური კურსი. ანუ მათაც ჟანრის კრიზისი აქვთ, ფაქტია. არა აქვთ არაფერი რეალური სათქმელი. კი. და მეთუმეტეს მიხეილ სააკაშვილის ეს განცხადება, რომ საქართველო შეიძლება მხოლოდ აი ამ რუსეთისა და დასავლეთის დაპირისპირების კონტექსში არსებობს, შედგეს როგორც სახელმწიფოებრიობა, ნიშნავს, რომ მათ მართლა ჟანრის კრიზისი აქვს, იმიტომ რომ თავისთავად შინაარსობრივად ეს განცხადება რბილად უთქოთ აბსურდულია.
ზიგ ჩემს არსებობას განსაზღვრავს. სისო ვიღაცები ერთმანეთს ეუმებიან. აქ ეს არის ალბათ ამას იწვევს სისო, თუ თქვა საუბრობთ განათლებაზე, აქ არსებობს რაღაც მაინც მეტნაკლებად ობიექტური კრიტერიუმი, მართალია რთულია, ნუ კულტურაში კიდე უფრო გადაღბნილია ხო კრიტერიუმები თავისთავად, მაგრამ განსაკუთრებით საგარეო პოლიტიკაში ყოველთვის შეგიძლიათ თქვა, მე მხედავ ნიშნებს, რომ ერთი ქვეყანა მიტრიალდა საიტყვით. რამდენიც არ უნდა ამტკიცო, რომ არა, არ მიტრიალდეთ იქით, ეს ამას იყენებენ როგორც ჩვენს, ხო? ხო, სირთულეს ამ როგორ უნდა დაამტკიცო, რომ შენ ხარ დასავლეთისე ორიენტირებული. და ეს განცხადება თავისთავად, ეს სააკაშვილის განცხადება დაკავშირებული არის ქართული ეროვნების პოზიციასთან, რომელიც გამოითქვა რამდენიმე ხნის წინ, ხო? ჩვენ არ გვინდა ვიყოთ კონფლიქტის ფაქტორი. დიახ, ეს არის 14 პუნქტიანი. დიახ. ჩვენ არ გვინდა ვიყოთ, ეს ბუნებრივიც არის. მე არ მინდა კონფლიქტის ფაქტორი ვიყო. ამ შემთხვევაში მე შეიძლება გასაცვლელი მონეტის როლში არ მოვშდე, ხო? რაღაც სიტუაციაში ვიღაცამ ვიღაცას ჩემი თავი დაუთმოს იმის გამო, რომ მე ფაქტორი ვარ, თქვა ამ დაძაბულობისა და ასე შემდეგ. და გარდა ამისა, იცით, ახლა მოზრდილი ხალხი ვარ და სერიოზული ხალხი ვარ და ომი აუცილებლად არნიშნავს კოკოლის დაყრას, ხო? და ესე გამოდმებით საინფორმაციო სივრცეში გაშვებას, ისეთი მესიჯების ან რაღაცა მეზობელი ქვეყნის პრეზიდენტზე რაღაც ну вот билатов вот და არც დახვეწილი გამონათქმების გაშვებისა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ну ეს არის ჩემო კარგო პოლიტიკასაც ხომ თავისი სოლიდურობა აქვს, თავისი არისტოკრატიზმი აქვს, თავისი მოგითხრა და თავისი ლინგვისტიკა აქვს, რომელთა შეიძლება იმეთყველო, ხომ? არ შეიძლება გამონდმებით შენ რაღაცა ექსტრემისტულ ენაზე მეთყველებდე საგარეო პოლიტიკაში. და ეჭვიემპარება რომ ვინმე მითხოდეს ცირე ქვეყნის ლიდერმა ამითი რაიმე წარმატებას მიაღწიოს. შეუძლებელი არის, იცით, აი ესეთი მაგალითი მოვიყვანე ამ ამცინებზე და ახლაც გავიმეორებ. წარმოიდგინეთ, ორი ესეთი მამაკაცის, სტასული მამაკაცის დაპირისპირება და ამ დროს ვიღაცა პატარა ბიჭმა მოინდომა სამ დაპირისპირების გამოყენება თავისი მიზნებისათვის, ხო? ან ერთ სამოეფაროს უკან და სან მეორე სამოეფაროს. რა თქმა უნდა, ორივე მას ну, кое-где гасцевс там шицамоортхავს მაპატიეთის კუჩური გამოთქმა და ასე შემდეგ, ხო? შენ расერები ჩვენ საქმეში, ხო? ხა აი არ შეიძლება ესეთი პატარა ბიჭის ბიჭივით გამოდმებით ეჩრებოდე შენ აი ამ დაპირისპირებაში და რაღაც გეოპოლიტიკური კონფლიქტის სუბიექტად შესთავაზო მთელ სოფლიოს საკუთარი თავი. ეს შეიძლება ერთხელ მოგიწონონ დავითისა და გოლიათის მითიური ეს არქეტიპი მეორედ მოგიწონონ, მაგრამ მესამედ მე ხომ მიხვდებიან რომ არასერიოზულ პარტნიორთან აქვს საქმე. აი ამდენად აი ამ დაძაბულობის შენელება საქართველოს ირგვლივ აი საერთაშორისო დაძაბულობის შენელება კურსი რომელსაც დაადგა დღეს ქართული ოსტევა მე მიმეჩნია რომ ალტერნატივა არის ჩვენ უნდა შევანელოთ ეს დაძაბულობა წინამდებ შემთხვევაში ძალზე სახიფათო ზღვაზე გაგვიყვანა ნაციონალების ექსტრემიზმი ძალზე სახიფათო ზღვაზე აქ მხოლოდ ტერიტორიების დაკარგვაზე არ არის საქმე აქ შეიძლება აღმოჩნდეს საქმე მიდგეს იმას რომ დასავლეთმაც ვერ დაინახოს ინტერესი შენს დახმარებაში თუ კი შენ ზერმეთად არასე სერიოზულად მოიქცე. პრინციპში შეიძლება რომ ქართულ მეცნიერებამ გარკვეულწინა თქვა განეიტრალოს მაინც ეს მუდმივი აპელაცია საგარეო კურსზე, თუ კი მიიღებენ ამ აბსიდ შეთანხმებას დადგენილებას თუ რა ვიცი კანონს დასალურ კურსთან დაკავშირებით. ხა მათ მცირე შემკობა ჩადებული იმისა რომ სწორედ ახლა როდესაც ეს გაჩნდა რაც მოლაპარაკებების ნიშნები შუა მეზობელთან სწორედ აი ამ დროს კონსტიტუციაში იქნა შეტანილი ეს მუხლი რომ ნიჩური მეზობელი გააგრძიანო და ასე შემდეგ. ეხლა ნებისმიერი რაღაცას თავისი დრო აქვს ხოლმე, თავისი პოლიტიკური რიტმი აქვს და ასე შემდეგ. ნუ ეხლა შეიძლება წამგებიანი აღმოჩნდეს. ნუ როგორცაც ნაციონალური მოძრაობა ცდილობს რომ მახედაუგოს ამითი იმას ქართულოსნებას. ნუ ეხლა მაგას თავი დავანებოთ. რა თქმა უნდა შენელება ამ დაძაბულობისა ქართულოსნება შეუძლია. რა თქმა უნდა და იმის ქართულოსნებას ისე შეუძლია და ეს თანდათანობით ნათელი გახდება. ისე შეულო იმაში და შეუძლია ყველა ჩვენთანგან ის დარწმუნება რომ საქმე დგას არა იმაზე რომ ჩვენ რომ ახალმა ხელისუფლებამ გეოპოლიტიკური ორიენტაცია შეიცვალა არამედ მეთოდი გეოპოლიტიკური ორიენტაციის შენარჩუნებისა სხვა იქნება და დასავლეთის კი სვლის რიტმი და მეთოდი იქნება სხვა მეტად აი გაგახსენებთ რიჩარდ ნიქსონმა უთხრა ერთხელ თოსტები თუ გემი ფონდმა აღარ მახსოვს საბჭოთა ლიდერს ბრეჟნევს უთხრა ბრეჟნევმა მოკლედ კოკოლა დააყარა მას იმის გამო რომ მილიტარისტია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ჯოუსტეს ხო და საბჭოთა კავშირის მშვიდობისთვის იბრძვის თურმე და ამ დროს ემზადება ავღანეთის შესასრულებლად ხო და ამაზე ფორმა უპასუხა რომ
что ჩვენთან არსებობს ესეთი იგავიო კაცი სადღაც ყანაში მუშაობს ვიღაცამ ჩაუვარა გვერდის საფინანსო მიჯდა ეკითხება აი იმ სოფლამდე რამდენ ხანში მივალო და არ ვიცი ეს კაცი უპასუხებს ის განაგზობს სიერულს დაუძახებს 2 საათში მიხვალ და კი მაგრამ წეხარა თუ არ მითხარიო მე ხარ ვიცოდი რა სისაფით მიდიხარ გასმით მე ერთი რაღაც მიმართულებისაგან შეიძლება მიდიოდე სირბილი და სული ამოხდეს ამ სულაში მაგრამ შეიძლება მიდიოდე სერიოზული დაბიჯიტებული სულით და მიაღწიო შენს მიზანს მეთოდურად და თანამიმდევრულად. ის რასაც აკეთებდა ნაციონალური მოძრაობა, ეს იყო რაღაცა ისეთი ფართო ისტორიული მონასმების გზით მიზნის მიღწევის მცდელობა და ნუ აბატიეთ ეს შეიძლება გააკეთოს დიდმა ქვეყანამ, მაგრამ მცირე ქვეყნისაგან ეს ნუ შეიძლება ერთხელ მიიღონ, ოჯილ მიიღონ, მაგრამ ყოველთვის არ მიიღებენ. Чалу ჯემში ჩვენ მივდივართ იქამდე რომ ყველამ თავისი ადგილი უნდა იცოდეს. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ხა ჩვენ კარგად უნდა გავიაზროთ ის გეოპოლიტიკური კონტექსტი რომ ისეთ ჩვენ ამ თვალსაზრისით ალბათ ის რომ თქვა პირველი ვიზიტები შედგა თქვა სომხეთში, აზერბაიჯანში, თურქეთში ეს მანიშნებელია რომ ჩვენ ვეძებთ ჩვენ ადგილს იქ სადაც ვართ. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენ ჩვენი სიტუაცია როგორ უნდა განსაზღვროთ. ღმერთმა დაიმფაროს იმის თქმისაგან რომ არა ვართ ევროპული ოჯახის წევრები, ну კულტურულად, ისტორიულად და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა ვართ. აი როგორ უნდა დაბრუნდეთ ამ ოჯახში? რა ტემპით უნდა დაბრუნდეთ? რა გეოპოლიტიკური რეალიების გათვალისწინებით? როგორი პოლიტიკური ტექნიკით? მიმეორე პოლიტიკური ტექნიკა შეიძლება იყოს ისეთი ექსტრემისტული და მაპტით გამოთქვისათვის არასერიოზული, როგორსაც უყურებდით წლების განმავლობაში და შეიძლება იყოს მეთოდური და თანამიმდევრული. ნუ ჩვენ სტრატეგიული მიზანი ახლა არის არჩევი ტაქტიკაზე. მე მეთოდზეა საუბარი. რა მეთოდით მივდივართ იმისა? გასმით. რა როგორ თავაზობთ საკუთარ თავს? ჩვენი ექსტრემიზმი არც დასავლეთისთვის არის მისაღები თავისთავად, ხო? მას სულეთაც არ ჭირდება ისეთი ქვეყნის შეშვება თავის რიგებში, რომელიც რაღაცა ისეთი ექსტრემისტული მოძრაობებით შფოთ შეიტანს ამ სხეულში. ბუნებრივი არ უნდა. მითუმეტეს არ უნდა ეს ბუნებრივია მას არ ინდომება ისეთი პოლიტიკური ძალის შემოშვება, ისეთი ლიდერშიპის, ქვეყნის ლიდერშიპის შემოშვება, რომელიც არ დასჯერდა თავის ქვეყანაში ფედერალიზაციას და დაიწყო მისი ექსპორტირება ქვეყნის ფარგლებს გარეთ, ხო? ის გამოს ვიცით, რომ უციამონებები არის და ახლა არც იმაც ციამონებს, თუნდაც ასეთ ბრალზდებენ მის სტრატეგიულ მოკავშირეს. ძალიან დიდი მადლობა ბატონ ზაზა ზაზაფირალიშვილი, ფილოსოფოსი იყო მადრესის ნომარი, გადაცემის შემდეგ ნაწილში ვისაუბრებთ საინფორმაციო ომზე, რომელიც მიმდინარეობს ქართულ ტელევიზიაში და ჟურნალ-გაზეთებში. გია იაკობაშვილი, საინფორმაციო ანალიტიკური პორტალის 4G-ს დამფუძნებელი და მთავარი რედაქტორი იქნება მადრესის ნომარი. ხოლო პერიოდში უფრო ხშირად საუბრობენ იმაზე, რომ საინფორმაციო ომი, რომელიც ორ ძირითად პოლიტიკურ მოთამაშეს შორის მიმდინარეობს, მაინც ნაციონალური გამარჯვების მეტნაკლები წარმატებით მიმდინარეობს. პრინციპში ეს არ არის გასაკვირი. ნაციონალურ მოძრაობას დიდი გამოცდილება აქვს, ეგრეთ წოდებული პიარის ქართული ოცნება კი რამდენად გასაკვირის არ უნდა იყოს, მაინც როგორც წესი აცხადებს, რომ ის აპირებს მოსახლეობას თავისი საქმიანობის საქმეთა ჩვენოს და არა სატელევიზიო გამოსახულებით. გია იაკობაშვილი, საინფორმაციო ანალიტიკური პორტალის 4G-ს დამფუძნებელი და მთავარი რედაქტორი იქნება მატრიცის ნომერი. ჩვენ ვისაუბრებთ საინფორმაციო ომზე, რამდენად საჭიროა ამ ომში ჩართვა და რას მოუტანს ის ომის მონაწილეებს. სამშობლოში გია, დიდი მადლობა მოსვლისთვის. სანამ უშუალო თემაზე გადავალთ, მინდა რომ თქვენი კომენტარიც მოვისმინო გიგი უგულავასთვის წაყენებული ბრალდების შესახებ. საბოლოო ჯამში ესე საინფორმაციო ომის გარკვეული ნაწილია, რომელიც ძალიან საქმიანად გამოვიდა გოგონა ნათია სუხიაშვილი საგამოძიებო სამსახურის წარმომადგენელი. ეს მოკლედ თქვა, ჩვენ ყველას გვახსოვს როგორ მიმდინარეობდა თქვათ ყოფილი თანამდებობის პირების დაკავება 2003 წლის რევოლუციის შემდეგ, როგორი შემართებით ხდებოდა მათთვის ბრალის წაყენება, როგორი, რა ვიცი, სპექტაკლები იყო პირდაპირ ამ სიტყვის ყველაზე საუკეთესო გაგებით ამ შემთხვევაში, არაფერს თუ არ გულისხმობ, ხო, ის იყო მთელი დათმები იყო. ამ შემთხვევაში რა კომენტარი უნდა გაკეთდეს? არსებობს ერთი გამოთქვა, როცა სპექტაკლში პირველ მოქმედებაში კედელზე თოფიკიძეა, მეორე მოქმედებაში საოცრებად გაისვრის. მესამეში მაინც. ან მესამეში მაინც, როცა ქალაქის მერი არის გიგი გულავა, როცა მაღალჩინოსნები არიან მამუკა ახვლედიანი, ხაჩირაშვილი და ასჩენდ და ამ დროს ხდება 1 ოქტომბრის მოვლენები, როცა ეცვლება ხელისუფლება, ლოგიკური იყო, რომ ეს ყველაფერი აქამდე მივიდოდა. არა მარტო გიგი გულავა.
ალბათ ძალიან ბევრს დაიბარებენ გედა და ზოგს არც გამოუშვებენ იქით. ყოველ შემთხვევაში მე ამის დიდი იმედი მაქვს, უბრალოდ ეს ყველაფერი არ უნდა გასცეს სამართლებრივ ჩარჩოებს და რაზეც ჩვენ წამოსაუბრობდით, ამას ყველაფერს უნდა ჰქონდეს საინფორმაციო მხარდაჭერა. მოსახლეობას უნდა განემარტოს ყველაფერი რა ხდება და არამარტო მოსახლეობას, ის არის საზოგადოება ინფორმირებული, ვინც ინფორმირებულია ის შეიარაღებულიც არის. ამ შემთხვევაში ამ ინფორმირებული საზოგადოების ინტერესებს აუცილებლად გაითვალისწინებს ის დასავლეთი, რომელიც დღესდღეობით მე ვფიქრობ, რომ თლად დადებით როლს ამ შემთხვევაში არ ასრულებს. ხედელოიპოაში მაქვს კოჰაბიტაცია და ის სხვა სიტყვას კიდევ ვიტყვი, ის იდიოსინკრაზია, რასაც უკვე ეს სიტყვა საზოგადოებაში იწვევს. არ ვიცი, აი ვნახოთ რა მოხდება, რა შეიძლება საინფორმაციო ომს თქვენ ბძარენს რა უნდა ჩავერთოთ, არ უნდა ჩავერთოთ, უნდა ჩაერთოს თუ არა ქართული ოცნება, როცა ვიღაცა ომს გიცხადებს და შენ ამ ომში არ ერთვები, მაშინ ეს ყველაფერი ცალკარში. მოდი ვნახოთ, აი მე შემიძლია წინასწარ ვივარაუდო, თქვათ რა ტიპის განცხადებებს მოვისმენთ გიგი უგულავას პროკურატურაში დაბარებასთან დაკავშირებით. ამას განსაკუთრებული ნიჭი და განსაკუთრებული ცოდნა არ ჭირდება, რომ ერთხელ თავისთავად იქნება საუბარი სეცოლაზე, პოლიტიკურ ანგარიშზე და ასე შემდეგ. და კიდე ერთი ძალიან მე მენიშნა, მაგალითად მიფიქროთ, რომ ესეც იქნება გამოყენებული, ყვალარი 23 თებერვალი და იქნება აუცილებლად, რომ აი წითელი არმიის დღეს, ვთქვათ, პრორუსულმა ძალებმა საქართველოს დამოუკიდებლობას კიდევ ერთხელ შეუტიეს, საქართველოს გასაბჭოების, რომელიც ლისტავე გამოდის ახლა 191 წლისთავი, ხო? 92. ხო, 92 წლისთავი უკაცრავად, ხო, 92 წლისთავის წინ ისევ პრორუსული ძალები პრო საქართველოს დამოუკიდებლობას ებრძვიან. ეს ყველაფერი ამ ყველაფერს მივიღებ ჩვენ, ხო? მივიღებ. თავარია ხვალ არის სოჩი რაგბი, რუსეთს საქართველო იმედია მოიგებ და უგულავას და უგულავას მომხრეების განცხადება ჩვენ ყურადღებას არ მოუს. ამ შემთხვევაში ის კი არა თავარი რა განცხადებას გააკეთებს უგულავა. თქვენ თქმის არის ეს ყველაფერი გასაგებია, წინასწარმოებელია ამ ადამიანებს საერთოდ ფანტაზიასთან და წარმოსახვასთან პრობლემები გააჩნიათ. ამ შემთხვევაში თავი ფიქრობთ რომ არ მუშაობს ესეთი ტიპი? ამ შემთხვევაში ჩვენ ორივე ვიცით თავი არის რა განცხადებას გააკეთებს შემდეგ პროკურატურა. გასაგებია, მაგრამ ჩვენ დიდი ხანია ხო ამ ბიზნესში ვართ, რასაც თქვა ტელევიზია და მედია ქვია, ხო? ჩვენ ვიცით რომ მედიას აქვს მაინც ეს ძალა გარკვეულ წელს ადამიანებზე ზემოხმებს. მიუხედავად იმისა, თქო, ბევრი უძალიანდება გარკვეულ წილად, ცდილობს, თქო, საკუთარი აზრი შეინარჩუნოს, მეთუმეტეს დღეს, როდესაც, ნუ, ბევრნაირი მედია საშუალება არის ბაზარზე და, თქო, ბევრი განსხვავებული აზრის მოსმენა შეიძლება და შეიძლება ეს გაანალიზო და საკუთარი დასკვნა მიიღო. მაინც ხო მუდმივი ჩიჩინი, რომ ქვეყანაში რაღაცა ისე არ მიდის, მიდის ზეწოლა, მიდის რაღაცა, ეს მაინც მოხმედებს ადამიანებს. ნუ, ბუნებრივია, მოხმედებს ადამიანებზე. ეს ყველაფერი რაღაც საერთო სქემით კეთდება. ყოველთვის ესე იყო, რაც ნაციონალური მოძრაობა ხელისუფლებაში მოვიდა, მათ თავიდანვე დააფასეს ყოველ შემთხვევაში ეს, რაც მათ აქვს და ვერ წაართმევ, ეს არის მედიას ისინი აფასებენ და ყოველ შემთხვევაში ხა ისიც სათქმელია, რომ მათ ხელში იგივე იმედი, რომელიც აქამდე იყო და როსტავიორი, რომელიც დღესაა და სხვა მედია საშუალებები, ისინი უკვე არა მარტო ჩვენი როგორც პროფესიონალებს, არამედ საზოგადოების თვალში არ აღიქმებიან როგორც მედია საშუალებად. ეს აღებულ პროპაგანდისტული მანქანა, თუმცა ეს მანქანა თავის შედეგებს ყოველთვის აღწევს. მით უმეტეს იმ ფონზე, როცა მოწინააღმდეგებ ხარე ან უშვებს შეცდომებს, ან ელი ის შეცდომას დაუშვებს, ის ამ შეცდომას დაბერავს. უშვებს შეცდომას ქართული ოცნება თავის საინფორმაციო პოლიტიკაში. თქვენი შეფასებით, მე უსმენდი სულ ორიოდე დღის წინ განათლების მინისტრ გიორგი მარგველაშვილს, რომელმაც თქვა, რომ მე აფთიაქში შევედი და დავინახე, რომ წამალი მართლაც გაიაფტა. მე არ ვიცი, საბედნიეროდ ჯამთელი ვარ ამ ეტაპზე ცხოვრების და წამალი დიდი ხანი არ მერდი. ხო, არ ვიცი, ნამდვილად გაიაფტა თუ არ გაიაფტა ეს, მაგრამ წარმოვიდგენია, თქვა, შეგვიძლია შევფასოთ რა მოხდებოდა, თქვა, წამალი რომ გაიაფებულიყო. ხო, განათლების 14 ფაკულტეტზე უფასო სწავლება შემოვიდა. თქვა, ეხლა მიდის საუბარი ამ დაზღვევის თემაზე. ჩვენ გვახსოვს პრეზიდენტი, ქალაქის მერი, ჩანდაცვის მინისტრი, წინა ხელისუფლების, როგორ დადიოდნენ ოჯახიდან ოჯახში, როგორ თავისი ხელით აცნობდნენ, ხო? ეს გარკვეული სტილი ნაციონალურ მოძრაობამ ასეთი თემების წარმოჩენის მაინც შემოიტანა. ეს თავრობა ამას არ იყენებს. ამბობს, რომ რეალურად ხომ ესე აი გაიაფთა, ის გაიაფთა, ის გაუმჯობეს და ის გაუმჯობეს და ხალხი ამას თავისით დაინახავს. დაინახავს ხალხი ამას თავისით, თუ ჭირდება, თქვა, ქართულ ოცნებას მეტად იაქტიუროს ამ აქ საქმე არის დროში. დაინახავს, რა თქმა უნდა. ხა სიმართლე ორმით მოდის თუ ზაპოროჟიეც ბოლო-ბოლო მაინც მოდის, მაგრამ შენ თავარი ამ სიმართლის მოლოდინში
არ მოგდე რა უბრალოდ, გული არ გადაგელიოს, მოცხინება არ დაგელიოს. მე ვფიქრობ, რომ აუცილებელია ხა რაღაც ასკეთო, რომ ხდება ჩხოროწყუში, ეს აუცილებლად მესტიაში უნდა მიეწოდო, ეს აუცილებლად უნდა მიეწოდო დაუშვით იგივე გურჯაანში თუ ამბროლაურში სხვაგანო, იმ ადამიანებმა იცოდნენ, რომ იქ რომ მოხდა სიკეთე, იქ რომ მოხდა სიკეთე, ეს წერტილოვანი არ არის, ამან ტენდენციის სახე მიიღო უბრალოდ რა და აი ამ შემთხვევაში საზოგადოებას ალბათ მოთმინება აღარ ყოფნის, მაგრამ მე მესმის ამ ადამიანებს, იმიტომ რომ ამ წლების განმავლობაში იმდენი უსამართლობა ნახეთ ჩვენ, ამ წლების განმავლობაში იმდენი ადამიანი დააშინეს, რომ ჩვენ გვინდა ერთბაშად მოხდეს სიკეთე. ჩვენ ამ ადამიანებს უნდა უთხრათ, როდის მოხდება ეს სიკეთე. თუმცა, კი, აი გაიაფთა წამალი, იქ რამდენიმე ფაკულტეტზე სწავლა უფასო იქნება. მაგრამ ამასობაში გამოდის მიხეილ სააკაშვილი და იძახის: აბა, სად არის 50 თეთრი, რომელსაც მე 1 ლიტრი ბენზინიდან ვიღებდი? ამაზე პასუხი არის გასაცემი. მაშინ თქვათ, ქონდა მართლა პრეზიდენტს ეს 50 თეთრი 1 ლიტრა ბენზინიდან თუ არ ქონდა? თუ არ ქონდა, თუ ქონდა, როდის ჩამოიხსნება ეს 50 თეთრი და როდის დაუბრუნდებათ ადამიანებს, ხო? ეს ყველაფერი უნდა იყოს განმარტებული და ამხრივ ქართული ოცნება ნამდვილად მოიკოჭლებს. მე მათი მესმის დაუშვათ, იყო საქმემან შენმან წარმოგაჩინოს, მაგრამ ეს არ არის დაუშვათ 100 კომლიანი ოჯახი, ეს არის საკმაოდ დიდი ქვეყანა ჩვენი მასშტაბებით და საკმაოდ რთული საზოგადოება, რომელმაც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ამ წლების განმავლობაში ყველაფრის იმედი დაკარგა და დღეს ეს იმედი მაინც უნდა მიცე, უბრალოდ რო აი ხვალ იქნება ეს, ზეგ იქნება ის, მაზ იქნება ეს, და უნდა დაასაბუთო რა წვიმა. ეხლა ესე შევხედოთ, გია, დაუშვათ ქართულმა ოცნებამ აიღო თქვათ ესე თქვა შეიარაღებაზე ის მეთოდები, რომელსაც ნაციონალური მოძრაობა იყენებდა. Ну მეტნაკლებად მსგავსი. აი ჩარტეთ ტელევიზია. მაგრამ ნაციონალური მოძრაობის მეთოდი იყო თვალებში ნაცრის შეყრა. ხო, მაგრამ ჩვენ ახლა საუბრობთ წინესა საერთოდ ჩარტე უცებ ტელევიზორი და ხედავ რომ ბიზინა ივანიშვილი ზის სადაც რუსთავში პრეზიდენტს უყვარდა ეს ქალაქი, რატომაც თქვა ბიზინა ივანიშვილი ზის რუსთავში, არ ვიცი ვინმე ახალკაცების ოჯახში, ბებია, ბაბუა, შვილიშვილები, დედა, мама, უჭირავს ხელში რაღაც შამპანური ალაგია, შოკოლადი, ხელში უჭირავს რაღაც ვაუჩერი და უკითხავს რაღაც პირობებს. დეჟავიუს გრძნობა და დაცინვა. ეს იქნება ჩემი ბუნებრივი რეაქცია. რა თქმა უნდა. ასე რომ ამის გაკეთება ზარში. რა თქმა უნდა, მაგრამ ხო, ნამდვილად გამიგე, ესო დავინახო, ძალიან გამიგე. ხო, მაგრამ ხო არსებობს სხვა მეთოდი, ხო არსებობენ კრეატიული ადამიანები, ხო არსებობს რაღაცა რესურსები. იქ გამო იმ პირობებში, როდესაც ეს, მოდი, ეს კიდე ერთი ფაქტორია ხამოს თქვა. ის, რასაც ნაციონალური მოძრაობა აკეთებდა, გამოდიოდა იმის გათვალისწინებით, რომ მათ ჰქონდა ძალიან დიდი გავლენა მედიაზე, სატელევიზიოზე განსაკუთრებით. ხო, გავლენა არ ალბათ სწორი სიტყვა კიდე ეს მათი იყო. ხო, რბილი სიტყვა გამოიყენე მე ამ შემთხვევაში, ხო? იგივე შედეგებს რომ მიაღწიოს ქართულმა ოცნებამ, მაშინ იგივე ხელი უნდა მოუჭიროს ამ მედიას. ეს პრობლემაც არის ალბათ. თუ ეს ესე არ არის. არა, არანაირად არ არის რა, სულ ერთეგეოს ვიმეორებ. მე ჯერან ქვეყნის მოქალაქე ვარ. მერე ვარ ყველაფერი დანარჩენი. თუ იქნება რაღაც ასკეთო, მე როგორც ამ მედიას საშუალების ხელმძღვანელი, რომ მეცოდინება, რომ აი რაღაცის გაშუქებით მართლაც შეიძლება რაღაც წარმატების მიღწევა, წინ ნაბიჯის გადადგმა, მე ამას აუცილებლად გავაკეთებ, მაგრამ კი, რა თქმა უნდა, მოდარაჯე ძაღლები ვარ ჩვენ, სულ კრიტიკული თვალით უნდა უყუროთ, მაგრამ ეს კრიტიკული თვალით ყურება და ეს დარაჯება ხო არ არის ჩვენი თვითმიზანი? ჩვენ არ ამ საზოგადოების ნაწილი, ჩვენ არ მეოთხე ხელისუფლება. ჩვენი წვლილი უნდა შევიტანოთ წინსვლაში და ეს იქნება დაუშვათ პოზიტივურის გაშუქებით, თუ ეს იქნება რაღაცა კრიტიკული მასალების შემოტანით და რაღაც შეცდომებს დანახვით, ამას მნიშვნელობა არ აქვს. ეს ყველაფერი ერთ კონტექსტში მოიაზრება უბრალოდ. ასე რომ, მაგრამ დღესდღეობით მე ერთი რამ უფრო მადარდებს, სიმართლე გითხრათ, აი ეს რუსთავი ორი მაგალითი ვაღოთ, რომ ჩემი აზრით ეს მართლაც ბოროტების მანქანა, დღევანდელი ხელისუფლება მთლიანობაში არ იყო, მაგრამ მისი ცალკეული წარმომადგენლები ნებსით უნებლიეთ დაუფიქრებლობით მოძით ხელს უწყობენ მათ გაძლიერებას. აი წარმოიდგინეთ, უბრალოდ მაგალითს ვიტყვი, ამასინათ შემთხვევით გადავრთე ხა რატომაც, რომ მე პროფილს უყურო მაია ასათიანის პროფილს და იჯდა თვალსრემლიანი მაია ასათიანი და უსმენდა გულაჩუყებულ ეკა ბესელიას, როგორ აცხობს ის ხაჭაპურს. 10000 წელიწადი არ აინტერესებთ მათ ეს, მათ უბრალოდ თავიანთი თავი, როგორ თქვა, ამ შემთხვევაში წარმოაჩინეს საზოგადოების თვალში, რომ ისინი არიან მართლა ობიექტური ტელევიზია. კვირაში ერთხელ მიიყვანენ ეკა ბესელიას, მაგრამ კვირაში ექვსჯერ იქ რა თქმა უნდა იჯდება ან ეკა ხერხეულიძე, ან თეა თუთფერიძე, ან ვიღაცა, მაგრამ როცა ეტყვი, რომ შენ ასე და ასე და ასე უსაყვედურებ, აი ეკა იყო ბესელია, აგერ უსია ძიძიგური იჯდა ანუ ჯავახიშვილის მასხარაობაში. А
აბსოლუტურად უნიჭოში. ეგეც მინდა აბსოლუტურად აღნიშნო. აგერ ბატონო ეს კოჩა ტყეშელაშვილი თავისი რა ქვია იმას ეტალონი რომელსაც ქვია ყველაზე ეროვნული მედია პროექტი და მოდი ამაზე ვიკამათოთ რატო არის ყველაზე ეროვნული მედია პროექტი განარდა ჭკვიანური სახეებით იძახიან 2-2 4-ა თუ 5-ა თუ 6-ა ეს ყველაფერს ამას ყველაფერს დაფიქრება ჭირდება უბრალოდ რა მე მათ პროტესტი უნდა გამოუცხადო თქვენ გახსოვთ სულას ხო არც მაესტროში არც კავკასიაში არც მეცხრეახზე მოდიოდა ვინმე ყოფილა კუბლაშვილი და შერმანამდე დღემდე არ მოდიან ისინი დღემდე არ მოდიან ისინი რა და აქედან ქართული ოცნებიდან მიდიან იქ სიყვაზე ვამბობ კიდე რუსთავიორში იგივე პრაიმ ტაიმში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ მე არ ვამბობ იმას რუსთავიორი აღარ უნდა არსებობდეს მაგრამ შენ შენი ქმედებით მის გაძლიერებას ხელი არ უნდა შეუწყო იმიტომ რომ კიდე ერთხელ ვიმეორებ ის არ არის მედია საშუალება ის არის იარაღი რევანშისტების ხელში რომ 1 ოქტომბრის მართლაც მონაპოვარს ხაზი გადაუსვან საბოლოოდ და ამაზე ალბათ მე დარწმუნებული ვარ რაღაც წყობრი გეგმა მათ აქვთ შემუშავებული ეს წყობრი გეგმა ალბათ იმას გულისხმობს რომ თვითონ გადაეწყობიან ძველი სახეები ჩაიჩოშებენ ახალ სახეებს წარმოაჩენენ ამასობაში ქართული ოცნება უნებრივად ხა ადამიანები ვართ სოყოლანი შეცდომებს დაუშვებს დრო გავა 1 ოქტომბერს ვიღაცას დაავიწყდება მე ვიღაცა ეტყვის რომ იცით აი სამალი ლარით კი არა სამი ლარით უნდა გაიაფებულიყო ამასობაში მოვა ადგილობრივი არჩევნები და დამიჯერეთ თქვენ მე რომ აი დღეს თუ ქართული ოცნების რეიტინგი არის შეიძლება 90% და ინდუისტვის ამოჭდეს 70% 70% აი პროცენტია მაგრამ ერთ წელიწადში 20%-იანი განსხვავება ეს მე ვფიქრობ რომ საზოგადოების აპათიას უკვე გამოიწვევს რა და ერთ წელიწადში არაფერიც არ არის ძალიან მიმოდობა გიორგი აიყობაშვილი საინფორმაციო ანალიტიკური პორტალის ForGIS დამფუძნებელი და მთავარი რედაქტორი იყო მაგას სისტემარი გადაცემამი დასრულებულია 28-ზე თეაშოვის ბიზნესის დრო მეცხრე არხის პირდაპირ ეთერში მე კი ორ შაბათამდე გემშვიდობებით გადაგზავნებით